ახლა მინდა წარმოგიდგინოთ არაჩვეულებრივი სტუმარი, არაჩვეულებრივი ადამიანი, ჩემი მეგობარი, მომღერალი არაჩვეულებრივი. ძალიან, ძალიან კარგი ბიჭი, ყველასთვის საყვარელი. მსახიობი, ჩემო ბატონო, ასევე. მომღერალი, როგორც თქვი, დათო ნეფარიძე, ხოლ სტუდიაში. შენიენ, როგორი ბიჭები მყავს, კი იცნობ შენ დავით ამას. მეფესავი დამაჯინეთ ამ სკამში. სამეფო კაცი არა, არა, სპეციალურად, სპეციალურად. მე მივესალმები თქვენი შოუს თაყვანის მსმელებს და ნიკას და პატას მინდა მიმართო. თქვენ უნდა თქვათ, რომ ცხოვრება შედგა რა. რატო? ეს იმერეთი და კახეთი ხო გაერთიანდით ერთ გადაცემაში. საკუთარი ქსოვრელების ბენდი, ერთი ფაიტონი გაკლიათ. გაჭიკი დიარი და კეიფი თქვენ გიგვარდა, იარეთ კახეთი, შუაში ხაშური, სურამი. მერე ზემოიმერეთშიც დაგიძახებენ, რაჭა, ლეჩხუმი და კახეთი. ეს ფაილაფერი ჩამოთვალა, რუსთავი გაომიტოვა, კაიპურმაილი. რუსთავი ბოლოსთვის ამაქ შემონახული. შენი იდეა მოგვეწოდე ჩემოდაც შეგენაცვალებ და ალბათ შემდეგადაცემა შეგ ფაიტონი ჩაივლის. კი, ფაიტონი აუცილებლად ჭირდებათ, იმიტომ თავისი აი ესე მუსიკოსებს თავისი ფაიტონი ჭირდება. არა, ჩვენ ლიმუზინი ფაიტონი გვინდა, ყველა რომ ჩავეტიოთ. ლიმუზინი რა თან ერთი ფაიტონი იმისთვის დაგჭირდება, წარმდგენები რო ყავდეთ, რო წარგადგინოთ სანამ მიხოთ ადგილად. ოქროხარ, ჩემო დავით. აა დღეს ჩვენ გადაცემაში შენი სტუმრობა საკ გარკვეული მიზეზი სიმღერის პრემიერა გაქვს. ძალიან მნიშვნელოვანი ისტორია აქვს ამ სიმღერას და ორი სიტყვით რომ მოგვიყვე, რა და როგორ მოხდა. მე ვიცი რომ რაღაც დიდი ხნის წინარე დაწერა. კი, აუცილებლად იყო ესეთი იუბილე ბატონი ოთარამიშვილის 65 წელს თავი იყო, მაგრამ 99 წელია რა და ну ეხლა ბატონი ოთარი თავის სიმღერებით მომლოცველები ვერ ყოველას ვიცნობდი რა და ამ დროს გამოდის სცენაზე ესე წარმოსადეგი ხმელი არწივისებური ბზერით შოახნის მამაკაცია ირო წარმოსადეგი რა რასაც ვამბობ და იმღერა სიმღერა რომ გავშეშდი რა და ეს სიმღერა გამყვა მაგრამ არ ვიცნობდი ამ კაცს რა გამოაცხადეს რომ ეს არის მამუკა ჩარგვიანი აჰა ну მე რე ამბიხსნეს რომ ეს არის ჩასუხ ჩარგვიანის ბიჭი რომელსაც აქვს ძალიან მაგარი სიმღერები და ну აი ეს სიმღერა გამყვა სხვა და შორის მაშინ იმღერა ჩემი აღარ ახარ მორჩა ამ იუბილეზე პირველად მე მანამდე არ მქონდა მოსვენი რაღაცად შემდეგ მე მისი ბევრი სიმღერები მოვისმინე და სულ მინდოდა ამ ადამიანის გაცნობა რა. კი ბატონო, კი ბატონო. ერთშენიერ დღეს დაურეგე ზურას, იქ დოლიზეს ეკლესია, იქ ცხოვრობს, ზურაც იქ ხილიანზე ცხოვრობს. ერთი ბოთლი შამპანიური ავიღე, ბამბანერკა და ავედით მომკოს სახში გელოდება და ვარეგელი აქ უკვე ზურას. ნუ ეს ერთი ბოთლი შამპანური დავლიეთ გაცნობის. მე მამუკამ ერთი წუთი ჩავიდა თვითონაც ამოიტანა შამპანურები, გავაგზელეთ რა, გაგვიდგება ერთმანეთთან საუბარი. მამუკამ აიღო გიტარა, მეთქრა ჩაიწერეო, დიქტაფონი მქონდა მაშინ. იმღერა ეს სიმღერა, რომლის პრემიერას დღეს უნდა გავაკეთოთ. ეს ხდება რამდენი წლის? ეს არის ზუსტად სადღაც 24 2000 წელი ან 2001 რა. შევხდი რამოდენიმე ერთი თვენახევრის წელს ზაზა ხუბუგელაშვილის ჩვენს მეგობარს, რომელთანაც მეორე კარგი კაცი. მეორე კარგი რამე გვაქვს აკეთებული ერთად და შეპირებული იყო ამ ჩემ მეგობარზე, რომ უნდა გაიგეთებინა ერთი სიმღერა რა, რომელსაც მეუძღვით. და მითხრა რომ აი რაც იმას უნდა, ის უნდა გავაკეთოთ. დავჯექით ორი კვირის განმავლობაში ვიმუშავეთ და რაც გამოვიდა დღეს შევასრულებ და იმედია შეაფასებს ჩვენი მაყურებელი. იმედია ჩვენი მაყურებელი შეაფასებს და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ შეიყვარებს, იმიტომ რომ ჩვენ რა შეიძლება, ჩვენი ემოცია და ჩვენი გულწრფელი სიყვარული ჩავდევით. მამუკას დიდი მადლობა. წარმოშვებით ხარ ჭიათურელი. შე. კი. და ცხოვრობ რუსთავში. ერთი პერიოდია რუსთავში მიერეკავენ. რომელიღაც საზოგადოება არ ვიცი, კონცერტს ვატარებთ. არ მახსოვს, რუსთავის პირველ ზონაში ვატარებ კონცერტს და თუ მიიღებთ მონაწილეობას, მაგრამ ეგ რუსთავში ვარ, რატო არ მივიღებაც, ეგაც უამრავი ნაცნობი და მე ვფარიჯი და მაშინ ისეთი პერიოდია. ბნელი და უკული. მივედი და არის პანჩო ბესო ვერულაშვილი წამყვანი, მიშა ზაქარიაშვილი და ესეთი კონცერტია რა, რა უგადაი მელოდიოთ რა გამოიცანი რაღაცა ეგეთ შოუა და მთელი ბუტირკა, ლესაპავალი, თურამე ბლატნოის სიმღერა, სულ ყველა ვიცი რა, თან კარგი ღერია.
მოკლედ ის ჩავატარე კონცერტი, მაშინ გივი ყარელაშვილი იყო უფროსი და დროზე გაიყვანეთ სანამ დავტოვია ეს ბუნდი არ მოაწყო ზონაში. ესეთი სიტუაცია იყო და გადის რამოდენიმე წელი, 1-2 წელი და ხდება პანჩო რუსთაველზე. გადავხვი გადავყოცნე ხლა ხო კონცერტი ერთად ჩავატარეთ რა. მეთქი მიცანი და კი როგორ ვერ გიცანი და ეჭო საიდან მიცანი ხა მინდა რომ თქვას რომ ვერ მიცნო რა და არაფრით არ მითხრა. აბა საიდან მიცანი მეთქი და აუ ბოდიშიო რა იგი საფთვარო. მეთქი გაიხსენე რუსთავე პირველი ზონა. აა გილოცავთ, გილოცავთ სვაბოდას და დავშვი. არა მეთქი კონცერტი ჩავატარეთ ერთად. ეს მაინც ვიცი სახეზე აწერია რომ ვერ მიცნო რა მაგრამ იხტიმარი არ გაიტეხა მინდა მიულოცო ქუთაისლებს ერთი ქუთაისო რა ნიკოთს მოგიყვებით რომელიც ეგენაცვალე აბა რა ქუთაისელი მშობელი უმოწმებს დღეურს შვილს საკუთარ შვილს ნუ გადაშალა დღეური წერია რუსული ენა ორიანი ინგლისური ენა ორიანი ქართული ენა ორიანი სიმღერა ხუთიანი რა ენაზე მღერი ხარ შეუბადრო თუ ერთ ენაზე ვერ ლაპარაკო რა ენაზე ვერ ჩემი და ბოდიშ მოვიხდი ახლა მე რო თელაველებს გული არ დაუწყო და კახელებს ერთი მინდა რომ კახელებსაც მოყვე ძალიან ესეთი ანეკდოტი. ეხლა მთლად არ დავწყიტო ისე. არა, კაც მოგიყვება. კი, მართალია და თელავ ქალაქობისაც მოლეული გეკეთე. თელავში ბირჟაზე დგანა რა ეს კახელები და თავის ზოხუნჯობე რა და გზავრი მოდის რა. ბავშვთან ერთად მოდის, ეტყო პატარა ბავშვია, ნუ ასაკით ეტყო რა პატარა. მოახლოვდა და ბიჭო ეს ბავშვი ასაკით კი პატარაა ჩანს, მაგრამ რა ასე დაღლილია რა აი. ამჭკნარია ბიჭო, აი ჭაღარა ხო? აბა ბოშ. რა წვევი და? ეს გისვენე ძლავენ. ეს უბნევა ეს ხალხი. ბიჭო, ე ბალღი ვინ არისო? ჩემი ბალღიაო. რამდენი წლის არისო ბაბას გაფის? 5 წლის არისო. მე რას გავზობო? ბიჭო, ძილისინ, ზღაპარი თუ არ მოუყევი, ვიგრე არ ეძინება. მე ზღაპრები არის და ნამდვილ ამბებს უყვებიო. ნამდვილად ტიპი გავდა დაბრედილი. დიდი მადლობა, ჩემო დავიწყო. გადასარევი. რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, ჩვენი სტუმრობა ჯერ კიდე ახსოვს შენ და კაბუს სტუმრობა და ფოტოშოპი ძალიან მაგარი რეიტინგი დაწერა და იმედი მაქვს ხალხს ასე იქნება, იმიტომ რომ კარგი ადამიანი ხარ და რაც თავარია ჩემონიკა თავარი ამბავი ისთვის მინდა დაგითმო სცენა. რასაც შენი სიმღერის პრემიერა ქვია მამუკა ჩარკვიანს. დიდი მადლობა და მოკითხვა აუცილებლად. არანჟის ავტორი ჩვენი ხუბუკელაშვილი. გაზა ხუბუკელაშვილი ტექსტი ჯანსუღ ჩარკვიანის, მუსიკა მამუკა ჩარკვიანის. და ასრულებს დათო ნეფარიძე. ასრულებს დავით ნეფარიძე. ხოთ.